ევროკავშირის წევრი ქვეყანა, სლოვენია. 2 მილიონიანი სახელმწიფო სოციალისტური იუგოსლავიის ნაწილი იყო. 1991 წელს დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ სლოვენიამ ევროინტეგრაცია უმთავრეს პრიორიტეტად აირჩია. 1996 წელს ლიუბლიანასა და ბრიუსელს შორის გაფორმდა შეთანხმება ასოცირებისა და თავისუფალი ვაჭრობის შესახებ. ქვეყანაში დემოკრატიული ინსტიტუტების მშენებლობა და მასშტაბური სოციალურ-ეკონომიკური რეფორმების განხორციელება დაიწყო. 2004 წელს სლოვენია ერთიან ევროპულ ოჯახს შეუერთდა. სლოვენია პირველი იყო ევროკავშირში გაწევრიანებულ ყოფილ სოციალისტურ ქვეყნებს შორის, რომელიც 2007 წელს ევროზონაში შევიდა. 2014 წლის მონაცემებით მთლიანი შიდა პროდუქტი ერთსულ მოსახლეზე 2003 წელთან შედარებით 1.5-ჯერ გაიზარდა. სლოვენიის მიერ მიღწეული წარმატებები ევროპული არჩევანის შედეგია. საქართველო ირჩევს განვითარების ევროპულ გზას.